ვთხოვთ, დავეხმაროთ. ასე დავარდნილად რო დავტოვებთ, რომ ავდგე ფეხზე და ზად თუ არ ვემსახურო ჩემ ხალხს ისე რომ ფეხზე დავაყენეთ ხალხო. მადლობას წინასწარ გიხდით. თუ დამეხმარებით, თუ არ დამეხმარებით, მაინც მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ყველას უჭირს ეხლა, ჩემი სადა მილიონობით გახდა უკვე ხალხი. რა ვქნა, ახალგაზრდებიც ბევრი არიან, პატარები, ჩემზე უფრო შესაცოდებლები არიან პატარა. მე მოვკვდე და ისინი დარჩონ და გამოძამთრდნენ. აი, კიდელი ისმის დღეღაჯები რომ მედება და ჭრილობები აჩვენებენ აი, ეგ არის ნაჭრილობები. არ ყურის მცხოველი ხამაზ. 30 წელი ვიმუშავე თონეში პოსვაცო. და სამსახურში ვიყავი საბჭოს მოედანზე. და ცუდად გავხდი რა. თავიდან ექიმებს გული ეგონათ, რადგან 60 წლის მცხოვრებელს რამდენიმე წლის წინ სტენტირება გაუკეთეს, თუმცა ამჯერად პრობლემა გული არ იყო. თურმე ხერხემალი ყოფილა. რომან ზურგის ტვინის მიელიტი, ხერხემლის ანთება და დაჩირქება აღმოაჩნდა. ურთულესი დიაგნოზი, რომლის ოპერაციაც საკმაოდ ძნელია. გადარჩენის შანსი მქონდა 1%. ისე სწრაფად წავიდა, უკვე ტვინში გადადიოდა ენა და ის ვეღარ ვლაპარაკობდი თითქოს. აზროვნებაც მე მინდებოდა. რაღაც შეცდომა რომ დაეშვათ, всё. ჩანთვალი მკვდარი იქნებოდი. ნეტა კი მომკვდარიყავი ამ წამწვალებას და ამდენ მათხოვრად გავხდი კაცი. ახლა რომანს რეაბილიტაცია სჭირდება. ამ 60 წლის ადამიანს, რომელსაც თავისი საქმე უსაზღვროდ უყვარს, ფეხზე დადგომისა და გავლის შანსი კვლავ აქვს. ამაში ჩვენი დახმარება სჭირდება. კეთილო ადამიანებო, მივცეთ რომანს შანსი, რომ კვლავ გამოაცხოს გემრიელი თონის ფურები, კვლავ ჩაეხუტოს და სკოლაში წაიყვანოს თავისი პატარა შვილიშვილი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.